მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. ფასები რა? ყველაფერი კაცო, ჩვენ რო შემოვედით ჩვენი ავტომანქანები დაიზღვეს ნულიდან, არ და 500 ევროდან, რომელიც კომპანიას აწყობს და ის სადაზღვევ კომპანიაც იგივე პიროვნებისა არის. და ამბობს 500 ევროს ზემოთ არის დაზღვეული მანქანები. 500 ევროს ზემოთ. ტენდერის გაუქმებაზეა ბიჭო საუბარი. არ გაცხო. აი ღე მაშინ ეგ თქვი რომ ფასის დაქცევა. ტენდერი უნდა გაუგდეს. ტენდერის გაუქმება. ტენდერი უნდა გაუქმება, 100 ლარიანი ტენდერის გაუქმება. ტენდერის გაუქმება წერია. პირველი ტენდერი რო გაუქმდება, ეგეც გაუქმდება. პირველი ბურთი უნდა იყოს ეს დათო. გასაღები მოგთხოვე. ჩამაბარე გასაღები. მარტო მე ვარ ჩემი ხაზიდან. მაგენია დასაჯელი. აქცია. დანარჩენი მუშაობს. ეხლა გაგებენ, ეგ შეგაიგაცო მიტინგი არის და მერე რას გვიზამენ რო დაწყარდება.